pensamento na monta de baixi, um da capa. Não, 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 Onde Oliver está cheio de bule, agora sim, Harze me dá. É professor, estou indo para a escola, me dá o meu redavo a fumar uma lenda de andar. Não, eu tenho que ir para o meu trabalho. Facebook, Instagram, YouTube, Ramden kilos imate dres. Систематурно, за това да не остава, а те не беше, че бъде това.
სოფლიო ჩემპიონატი სექტემბერში. წლებმა სოფლიო ჩემპიონატი მე ოქტომბერში. ევროპის ჩემპიონატი იქნება. აი გველი საქოცი აღორძინე პაულს შემდეგ რაღაც შეჯიბზე რომ გავიდე. აგრეთვე შემდეგ თვეში უკვე ამ თვეში 24 ივლისს იქნება ვენდეტა რუსეთში მოსკოვში მოდივა. აა უემზადები უკვე საკმაოდ ძლიერი კონკურენტი ყავს სლოვილი მაქსიმ შევსკი ტიტულოვანი სპორტსმენი არის კანდიდატები. ვარშავ უემზადები ალბათ ეს ერთგვარი წინაშემზადება იქნება სოფლიოს ინტერნაციონალს და დაიგეთ როგორ ხალხონა ხალხონა ჩემპიონს კონსტანტინოში გადავედი, სპორტსმენთა სტატუსში რა მაინტერესებს ჩემს, თუ როგორ და როგორ გამოვალოთ რომ წონაში, ახალწონ კატეგორიაში რა. ყველი კარგი შეჯიბრი მეუბნება ძმა. როგორ შეიძლება დაგახსენოთ მასში კაცები თანო ასეთ შეხაშენ თორია რაღაც მაინც შეიძლება წინააღმდეგ. Ну раз სუსტი ფორმა ხარ ყველა შეიძლება ამ ჩანჩით შეგვა ჩემი ყველა პრობლემა იყო ეს პრობლემა სამომავლოდ შეიძლება და ახლა უკვე დავიწყე სისტემატურად ეს მოძადება ამავე ჩალკეთრე მაგასთან ხარიოთო სტარტებზე ვიმუშავებ უკვე აწეულ მოიწოს მუშაობა და ვარშო კარგად ძიმეებზე ცოტა დაჭიმულობები ჩანაცხებს უკვე ეს ჩვენი გადიხარ ხოლმე რამე პროცედურებს ვარჯიშის მერე ან მასაჟს ან კი გავდივარ შილოქ დღესაც უბრალოდ დღესაც უნდა ვარჯიშის შემდეგ წავიდე გავდი პროცედურა დაჭიმულობები მომხდარა დაჭიმულობები რომ მომხდარა ასე თქვა ხელი ორ დღეში ვაფშე სხვა ადამიანი ხარ ან ნებისმიერ სპორტი და ახალგაზრდების ძალისმიერ სპორტი როგორც ფლაჩიდი არის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ სიმე წონებს დავუარშოთ. ეს შესაძლოა ძალიან ტრავმული არის ეს შეიძლება გვაქვს დაჭიმულობები, სხვადასხვა სახის კუთის და სახსრების დაჭიმულობები და ტკივილები რაც შეიძლება ხელს გვიშლის კონკურენტებაში. სწორედ ამიტომ დიდ ყურადღებას ვახდინოთ სიმე ვარჯიშების შემდგომ სპეციალური თერაპია ჩავიტაროთ, რეგულარული დაჭიმული კუნთები მოუწყოთ. შემდგომ ეს ყველაფერს შედეგსაც გვაძლევს, რომ მოძადება მიმდინარეობს, უფრო კარგად მიდის ეს წონების მატებებიც და შეჯიბრზე ენერგიას და რესურსს გაგვაჩნიათ ფართო ვარჯიშების განმავლობაში, ზოგადად მინდათ გამოცხადოთ და უფრო ეფექტურად გამოვხატოთ შეჯიბრს. ჩიმურობებს ერთგვარი ძალიან სასიყვარულო ჩემს ისაა რომ არიან სპორტსმენები მასაჟისტები და არიან სპორტსმენები და
მართან კომუნიკაცია ძალიან მიეთვლება. სავე. ხედვით, ჩავატარეთ ეს ძიმე ვარჯიში, ძიმე წონები, რაც გეგმაში მაშინ მქონდა ზურგის ტურნირი და ყველაფერი გავაკეთე. გეგმის მიხედვით, ასევე გავამერიდებინა დაჭიმულობებისთვის, წამოვედი მასაჟზე და მალე შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, ახალი რეაბილიტაციით და ახალი წონებით.